კიდევ ერთი პოლიტპატიმარი კვლავაც ციხეში რჩება. გაათავისუფლებენ თუ არა გიორგი რურუას და რა მოთხოვნას აყენებენ მისი ადვოკატები. ივანიშვილის რუსული კავშირები და მისი მხრიდან საქართველოს საზიანოდ გადადგმული ნაბიჯები. გამოიყენებს თუ არა სანქციებს შეერთებული შტატები ოლიგარქის წინააღმდეგ. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარ საათზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებელი კვლავ ციხეში რჩება. გამოგონილი ბრალდებებით დაჭერილი გიორგი რურუას გათავისუფლება 8 მარტის შეთანხმების ერთ-ერთი პუნქტია, თუმცა პრეზიდენტის შეწყალება მას ვერ შეეხებოდა იქიდან გამომდინარე, რომ უგულავასა და ოქროაშვილისგან განსხვავებით მას ბრალდებული სტატუსი აქვს და არა მსჯავრდებულისა. გიორგი რურუას სასამართლო პროცესი ორშაბათსაა ჩანიშნული. დაცვის მხარე დისტანციურად აპირებს მისი გათავისუფლების და აღკვეთი ღონისძიების საერთოდ მოხსნის შუამდგომლობა დააყენოს. და გიორგი რურუას გათავისუფლებას ელოდებიან ის ევროპელი და ამერიკელი პოლიტიკოსებიც, რომლებიც ბოლო თვეებია აქტიურად აკვირდებიან საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. მთავართან ინტერვიუში ევროპარლამენტარი ანდრეი სკუბილიუსი ადასტურებს, რომ რურუას გათავისუფლება ნამდვილად შეთანხმებული იყო მხარეებს შორის და ამბობს, რომ შეთანხმება ყველა მხარემ ბოლომდე უნდა შეასრულოს. პრეზიდენტის, პრემიერ-მინისტრისა და პარლამენტის თავმჯდომარისთვის ჩემ მიერ გაგზავნილ წერილში 3 ადამიანზე იყო საუბარი. ამ ეტაპზე მხოლოდ 2 შესრულდა. გიორგი რურუა კი ამ დრომდე პატიმრობაშია. ვიმედოვნებ, რომ საქართველოს მთავრობა ამ პრობლემის მოსაგვარებლად ყველაფერს გააკეთებს. ჩვენ ყოფილ საბჭოთა სივრცეს წარმოვადგენთ, ამიტომ კარგად ვიცით თუ როგორია მთავრობის მიერ ადმინისტრაციული ძალაუფლების გამოყენება. კარგად გვახსოვს უკრაინის პრეზიდენტ იანუკოვიჩის მაგალითი, რომელმაც ოპოზიციის 2 ლიდერი იულია ტიმოშენკო და იური ლუცენკო ციხეში ჩასვა. შემდეგ კი მთელ ევროპულ სამყაროს უმტკიცებდა, რომ ორივე მათგანი კრიმინალი იყო. კარგად გვახსოვს ეს ყველაფერი როგორ დასრულდა. არჩევნებში გამარჯვების მოსაპოვებლად დემოკრატიულად უნდა ვიმოქმედოთ და არ უნდა გამოვიყენოთ სასამართლო და ადმინისტრაციული რესურსები. ანალოგიური დარღვევები გარედან კარგად ჩანს, მით უმეტეს, როდესაც ძალიან ბევრი საერთაშორისო ევროპელი და ამერიკელი მეგობრები გვყავს, რომლებიც გვაკვირდებიან. შეთანხმება არ ჩაითვლება შესრულებულად იქამდე, ვიდრე გიორგი რურუა ციხეში დარჩება. ოპოზიცია ივანიშვილის გუნდისგან 8 მარტს დადებული პირობის სრულად შესრულებას და კიდევ ერთი პოლიტპატიმრის გათავისუფლებას ითხოვს. რაც შეეხება გიგი უგულავას და ირაკლი ოქროაშვილს, მათ საპატიმრო გუშინ დატოვეს პრეზიდენტის შეწყალების შემდეგ. მათგან განსხვავებით რურუას პროცესი დასრულებული არ არის და მასზე პრეზიდენტის დისკრეციული უფლებამოსილება არ ვრცელდება. ნათია ქოქოსაძე განაგრძობს თემაზე საუბარს ჩვენს ეთერში. ნათია, რას ელოდებიან ოპოზიციაში ხელისუფლებისგან გიორგი რურუას საქმესთან დაკავშირებით? ოპოზიციის ლიდერები გიორგი რურუას დაუყოვნებლივ გათავისუფლებას მოითხოვენ და ისინი აღნიშნავენ, რომ გუშინ მიღებული გადაწყვეტილება პოლიტპატიმრების გათავისუფლების შესახებ მისასალმებელია, თუმცა ამით ვერ სრულდება შეთანხმებით გათვალისწინებული ყველა პირობა. ისინი ამბობენ, რომ ქვეყანაში კიდევ რჩება პოლიტპატიმარი გიორგი რურუას სახით და ის აუცილებლად უნდა გათავისუფლდეს. წინახდოს შემთხვევაში ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის 8 მარტს დადებული შეთანხმებით გათვალისწინებული ყველა პირობა შესრულებულად ვერ ჩაითვლება. ეს კი შემდგომში საარჩევნო სისტემის ცვლილებას შეუშლის ხელს. საპარლამენტო უმცირესობის ლიდერები ასევე ამბობენ, რომ გუშინდელი პრეზიდენტის გადაწყვეტილება საერთაშორისო პარტნიორების უპრეცედენტო წნეხის შედეგია. დასავლელი პარტნიორების ასეთი დოზით გამოხმაურება კი სწორედ ოპოზიციის ერთიანობის და სიმტკიცის შედეგი გახდა. თქვენ მიაღწიეთ იმას, რომ ისეთი მაღალი თანამდებობის პირი ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორიც არის სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე რესპუბლიკელი და სხვა დემოკრატი, ასევე სენატორი ერთობლივად წერენ განცხადებას, მაშინ როდესაც თქვენ გძინავთ, ისინი მუშაობენ და გეუბნებიან კონკრეტული სახელი და გვარის მითითებით და არა ზოგადი ტერმინით პოლიტპატიმრები, იმდენად აღარ გენდობიან. ამიტომ ძალიან გთხოვთ, ნუღას შეხვალთ პაექრობაში, ეს ძალიან ცუდად გამოიყურება და დაუყოვნებლივ გაათავისუფლეთ გიორგი რურუას. საქართველოს ერთხელ და სამუდამოდ უარი უნდა თქვას პოლიტიკურ ანგარიშსწორებაზე და ჩვენ უნდა დავადგეთ დემოკრატიული განვითარების გზას. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი მინდა ვიმართო ჩვენს მხარდამჭერებს და ყველას, რომ ეხლა ყიჟინის დრო არ არის. ეხლა არის კიდევ უფრო მეტი მუშაობის დრო, ჩვენი გეგმაზომიერი ნაბიჯების დრო, იმისთვის, რომ საბოლოოდ შესრულებულ იქნას 8 მარტის შეთანხმება. გიორგი რურუა უნდა განთავისუფლდეს და საკონსტიტუციო ცვლილებები უნდა იქნას მიღებული თავიდან ბოლომდე. ოპოზიციის ერთიანობამ და პრინციპულობამ ჩვენი საერთაშორისო მეგობრების მხარდაჭერამ და ზეწოლამ
აიძულა ხელისუფლება, გადაედგა ეს ნაბიჯები, გამოიშვა პოლიტპატიმრები, მართალია კინტოებივით ცოტა იმატრაბეზეს, იბაქიბუქეს, მაგრამ იძულებული გახდნენ გამოეშვათ ბატონი უგულავა და ბატონი ოქროაშვილი, მაგრამ ასევე უნდა გამოუშვან აუცილებლად ბატონი რურუაც, შემდგომ უნდა განახორციელონ კონსტიტუციური ცვლილებები, უზრუნველყოს სამართლიანი არჩევნების ჩატარება და ისინი დაემშვიდობებიან ძალაუფლებას. ვერ ჩაეთრება ეს დახება სრულფასოვნად შესრულებულად, თუნდაც მიღებული იყოს საკონსტიტუციო ცვლილებები. იმიტომ არ არის განთავისუფლებული მესამე სუბიექტი, ამ შემთხვევაში რურუაზეა საუბარი, ეს არის მედიის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, ესეთი მეწილე და მეპატრონე და ის ზეკიდე იყოფა ციხეში და მისი პატიმრობაც არის პოლიტიკური მოტივაციით პატიმრობა. მე შეგახსენეთ, მთავარი არხის ერთ-ერთი მეწილე გიორგი რურუა იარაღის უკანონოდ შეძენა შენახვატარების ბრალდებით არის დაკავებული და ეს ბრალდება 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. რურუას დაცვის მხარე ორშაბათს 18 მაისს სასამართლოს მისი გათავისუფლების შუამდგომლობით მიმართავს. ნატია ქოქოსაძე გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. გიორგი რურუას გათავისუფლება, რომ 8 მარტის შეთანხმების ნაწილია, ხელისუფლებას კიდევ ერთხელ ახსენებენ ამერიკიდანაც. სენატორები ჯიმ რიში და ჯინ შიჰანი პირდაპირ ამბობენ, რომ რურუა დაპატიმრებულია ცრუ ბრალდებებით. ჩვენ მოუთმენლად ველით შეთანხმებულ ცვლილებებს საარჩევნო სისტემაში, ველით ასევე მედია საშუალების მფლობელის გიორგი რურუას გათავისუფლებას, რომელიც დეკემბერში ცრუ ბრალდებებით დააკავეს. წერენ სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე რესპუბლიკელი ჯიმ რიში და ასევე ევროპის რეგიონული უსაფრთხოების ქვეკომიტეტის დემოკრატი ლიდერი ჯინ შიჰანი. ყველაზე მძიმე პოლიტიკური განაჩენი, რომელიც ამერიკელმა სენატორებმა ბიძინა ივანიშვილს და ქართული ოცნების ხელისუფლებას გამოუტანეს. გავლენიანი ამერიკელი პოლიტიკოსები პირდაპირ ამბობენ, რომ ივანიშვილი დაკავშირებულია რუსეთის ხელისუფლებასთან და საჭიროა ამ კავშირების გამოძიება. სენატორები, რომელთა შორის არის პრეზიდენტობის ყოფილი კანდიდატი ტედ კრუზი, ამჯერად წერილით პირდაპირ სახელმწიფო მდივანს და ხაზინის დეპარტამენტს მიმართავენ და რეაგირებას ითხოვენ იმ მავნებლური პოლიტიკის გამო, რომელსაც ივანიშვილი და მისი ქართული ოცნება ატარებენ. წერილში ნათქვამია, რომ ოცნების ხელისუფლების მიერ ბოლო წლებში გადადგმულმა ნაბიჯებმა დააზიანა თავად საქართველოს გეოპოლიტიკური ინტერესები. გააძლიერა რეგიონში რუსული და ირანული გავლენები და მიზანმიმართულად შეავიწროვა ამერიკული ბიზნესი. ჩვენ ვითხოვთ შემდეგი საკითხების შესწავლას. ამჟამინდელი მთავრობა, რომელსაც ქართული ოცნება მართავს, ცდილობს გააძევოს კანონიერი ამერიკელი ბიზნესმენები, რომლებიც საქართველოს ეკონომიკასა და მომავალში დებენ ინვესტიციებს. ნებისმიერი მსგავსი ქმედება მოტივირებულია გეოპოლიტიკური გარემოებებით, მათ შორის არსებული ცნობებით ბიძინა ივანიშვილისა და რუსეთის მთავრობას შორის კავშირებით. შავი ზღვის პორტში საქართველოში ქმედებები საფრთხეს უქმნის ამერიკულ ეროვნულ უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ ინტერესებს, მათ შორის ამერიკული კომპანიების განზრახ ხარდაშვება პორტის მშენებლობაზე, რაც მიზნად ისახავდა საქართველოს იზოლირებას რუსეთის გავლენისგან. ტედ კრუზი და მისი კოლეგა კანონმდებლები წერილით მიმართავენ არა საქართველოს ხელისუფლებას, არამედ პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციას. ადრესატები არიან საგარეო საქმეთა მინისტრი, სახელმწიფო მდივანი, ასევე ფინანსთა სამინისტროს ხელმძღვანელი. სენატორები და კონგრესმენები ახლა ტრამპის ადმინისტრაციისგან მოითხოვენ რეაგირებას, რაც ივანიშვილის წინააღმდეგ კონკრეტული სანქციების ამოქმედებას გულისხმობს. როგორც ერთი უწყება, ასევე მეორე უწყება ფინანსთა სამინისტროც წამყვანი უწყებებია ამერიკის სახელმწიფო იერარქიაში, რომლებიც ამგვარ სანქციების შემუშავებასა და ამოქმედებაში მონაწილეობენ. ნიშანდობლივია ისიც, რომ ტედ კრუზი, სენატორი, წერილის ერთ-ერთი ავტორი, ყველაზე მძიმეწოლიანი რესპუბლიკელად ითვლება, ის გარკვეული პერიოდის წინ საპრეზიდენტო კანდიდატიც კი იყო. თათია წოწონავასთან განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს ახლა ჩვენს ეთერში. თათია, რა გამოხმაურება მოყვა ამ წერილს და რას ამბობენ საინტერესოა მართველ გუნდში, რამდენად იზიარებენ იმ კრიტიკას და შემაშფოთებელ ფაქტებს, რომელიც ამ წერილშია მოყვანილი. ეს არის უკვე დასავლეთის კრიტიკის და ზეწოლის სულ სხვა ეტაპი და ეს ბრალდებები უკვე რეაგირების გარეშე ნამდვილად არ ჩაივლის, როგორც ანალიტიკოსები, ასევე არასამთავრობო სექტორში თანხმდებიან იმაზე, რომ ისეთი გავლენიანი სენატორი, როგორც არის ტედ კრუზი, მისი ასეთი დადანაშაულება ბიძინა ივანიშვილის პირადად რუსეთის ხელისუფლებასთან კავშირში ნამდვილად არ დარჩება რეაგირების გარეშე და თუ გავითვალისწინებთ, თუ ვინ არის ამ წერილის ადრესატი, ეს არის ერთის მხრივ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი და მეორეს მხრივ ფინანსთა სამინისტრო, ერთის მხრივ სავარაუდოდ ეს იქნება სანქციები კონკრეტულ პიროვნებებზე და მეორეს მხრივ ალბათ საუბარი შეეხება იმ დახმარებაზე, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოსთვის გამოყოფს.
როდესაც წერილზე ჩნდება ისეთი სენატორის გვერდასახელი, როგორიც არის ტედ კრუზი, ეს უკვე აღარ არის უბრალოდ აღარ იქნება აღქმული უბრალოდ როგორც ლობისტებმა სთხოვეს ვიღაცას წერილის დაწერა და იმათაც დაწერეს წერილი. ტედ კრუზი არის იმ ძალიან ცოტა ერთ ათეულ სენატორს შორის, რომელსაც ანგარიშს უწევენ ამერიკის შეერთებული შტატების უკლებლივ ყველა რგოლში. თეთრი სახლიდან დაწყებული ნებისმიერი სახელმწიფო დეპარტამენტით ან სახელმწიფო დაწესებულებით დასრულებული. თუ კი აქამდე ჩვენი პარტნიორები უბრალოდ აღშფოთებას გამოთქვამდნენ და წუხილებს გამოთქვამდნენ კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში, დღეს ვხედავთ, რომ სენატმა დაავალა აღმასრულებელ ხელისუფლებას, რომ ეს საკითხები სერიოზულად შეისწავლოს. მეორე ნაწილი არის უკვე თვითონ ივანიშვილის ქონებასთან და მის ბიზნეს ინტერესებთან დაკავშირებული საკითხი. ჩვენ ვიცით, რომ მისი ძალიან ბევრი ოფშორული კომპანია და ოფშორული კომპანიის წარმომადგენელი კომპანია არის აქტიური საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენ არ ვიცით, საიდან მოდის ეს ფული და ზუსტად არ ვიცით ბოლომდე რა ინტერესები აქვს ივანიშვილს, რა კავშირები აქვს ირანთან, რუსეთთან თუ ჩინეთთან. ეს ყველაფერი აისახება თქვენს და ყველა ჩვენთაგანის ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ჩვენს შემოსავლებზე, საქართველოს განვითარებაზე. და საქართველოს განვითარება ბოლო წლების განმავლობაში თუ დოლარი აბსოლუტურ რიცხვებზე ვისაუბრებთ, არის შეჩერებული პრაქტიკულად. ჩვენ ძალიან მცირეს ვხედავთ დასავლური ქვეყნების ინვესტიციებს, ძირითადად საერთო ტიპის ინვესტიციები ის თუ არის ამ ქვეყანაში. ამიტომ ის მცირე რიცხოვანი კომპანიებიც კი რომ დასავლური კომპანიები რომელიც აქ მუშაობენ არიან აი ასეთი ზეწოლის ქვეშ და მე ვფიქრობ ეს პირველ რიგში შემაშფოთებელია ჩვენთვის როგორც ქართველებს. ახსენებია ბიზნესში სახელობრივად და მისი კავშირი ირანთან და შეგახსენებთ რომ ამერიკაში არის სპეციალური კანონი მიღებული რომელიც ავტომატურად ასანქცირებს ყველა ადამიანს ვინც ირანთან კავშირში არის შემჩნეული. ამას რა თქმა უნდა ანაკლიაზეც ახსოვთ ყველაფერი ამერიკელებს და ეს არსად არ წასულა და არ წავა. შესაბამისად სახე დაკარგულ და დობა დაკარგულ ბიზნესში უკვე ყველა მიზეზი გახდება რადიკალური. შეება ნატოში და ევროკავშირში ამბიციების მქონე ქვეყანას მართავდეს ადამიანი, რომელსაც სანქციები ადევს, ეს ნონსენსია რა. რაც შეიძლება მალე უნდა გაუშვათ ესენი, რომ ქვეყანაზე არ გადმოვიდეს ეს ყველაფერი. ქართული ოცნებიდან დღეს მხოლოდ რატიონა თამიშვილი გამოეხმაურა უპრეცედენტო წერილს, ვინაიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ნამდვილად უპრეცედენტო წერილი, ვინაიდან აქამდე ასეთი ხისტი წერილი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან არ გვახსენდება და რატიონა თამიშვილმა ერთგვარად თავი არიდა იმ ბრალდებებზე საუბრისგან, რაც არის მოყვანილი წერილში და მან მხოლოდ ფრონტერას საქმე გაიხსენა. ჩვენი ქვეყნის ინტერესში იყო რომ აღნიშნული დავა გამართულიყო საერთაშორისო არბიტრაჟში, ამ შემთხვევაში სტოკჰოლმის არბიტრაჟში, ვინაიდან ეს დამატებით და მაღალი სტანდარტის ლეგიტიმაციას შეძენდა გადაწყვეტილებას. საზოგადოებამ იცის, რომ ქართულმა მხარემ მოიგო ეს სასამართლო დავა, რაც ნიშნავს იმას, რომ ის პოზიციები, ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვაჟღერებდით, ყოფილა სიმართლე და მე ეს მახსენებს იმ სიტუაციას, რაც რუსთავი 2-ის ირგვლივ იყო, როდესაც ჩვენ თუნდაც ცალკეული პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლები გვდებდნენ ბრალს თითქოს რომ კეთილსინდისიერება არ იყო ბოლომდე დასული ყველა ესეთ ორჭოფულ კითხვას ამომწურავი პასუხი სტრასბურგის ევროპულმა სასამართლომ გასცა. განაცხადი გაკეთებულია წერილი სახელმწიფო დეპარტამენტში და ფინანსთა სამინისტროში გაგზავნილია სენატიდან და ახლა საინტერესოა რა გადაწყვეტილებას მიიღებს და რა რეაგირება იქნება მაიკ პომპეოს იმაზე რომ საქართველოს კავშირები აქვს ამერიკის როგორც სტრატეგიული პარტნიორის მტრებთან. თათია წოწონავა საუბრობდა სენატორების მიმართვაზე, რომლითაც ისინი ამერიკის აღმასრულებელი ხელისუფლებისგან ითხოვენ რეაგირებას და რა გაგრძელება ექნება ამ წერილს და მივა თუ არა საქმე კონკრეტულ სანქციებამდე ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. ამ თემაზე საუბარი უკვე მთავარის დასრულების შემდეგ დღის სტუმართან გაგრძელდება. თათა ჩიკვილაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის ვინ იქნებიან მისი სტუმრები. თათა ბუნებრივია ეს არის თემა, რომელსაც შენ ვერაცდები, ვერავწდები
ვიტყოდებით ყველა და ალბათ დღის თემათაც ვერ დავარქმევთ ამ ყველაფერს, იმდენად ძიმეწონიან ასე ვთქვათ და უპრეცედენტო მასშტაბის წერილთან გვაქვს საქმე. შენ რას ფიქრობ, რა არის ეს და რას ველოდებით შენს გადაცემაში? მიშა, შენ სწორედ თქვი, პირველ რიგში მოგესალმებით, სწორედ თქვი, რომ ასეთი რანგის და ასეთი დონის წერილი ჩვენ ბევრი არ გვახსენდება. სენატორები და კონგრესმენები სახელმწიფო დეპარტამენტს მიმართავენ იმის თაობაზე, რომ საქართველოში მმართველობა მოიშალა, გვაქვს კავშირები ირანთან, რუსეთთან. ძალიან მკაფიო ხაზები არის ამ წერილში მოტანილი, ვიტყოდი და სწორედ ამ კითხვებით გადავალ ჩემს სტუმრებთან ამ წერილზე და მის შინაარსზე და კავშირებზე, სადაც ბიძინა ივანიშვილი მოხსენებულია რუსეთთან კავშირებში მიმართებაში. სწორედ ვეცდებით, რომ ამ კითხვებს გავცეთ პასუხი ჩვენ სტუმრებთან ერთად. თინა ბოკუჩავა და კახა კოჟორიძე უპასუხებენ ამ კითხვებს, მაგრამ ბუნებრივია ჩვენ ვერაულით პოლიტპატიმრების თემას დღეს გვერდს, მიუხედავად იმისა, რომ ორი პოლიტპატიმარი უკვე გამოვიდა ციხიდან და გიორგი რურუას საქმეზე დიტო საძაგლიშვილი, მისი ადვოკატი ჩაგვერთვება ჩვენ, იქნება ჩვენი სტუმარი დღეს. ორშაბათს უკვე გიორგი რურუას სასამართლოს ხდომა არის და ვეცდებით გავიგოთ დიტოსგან რა სამართლებრივი მექანიზმები არსებობს იმისათვის, რომ პოლიტპატიმარი გიორგი რურუა ციხიდან გამოვიდეს. ეს ცხადია იმ შემთხვევაში, თუ კი ხელისუფლებას უნდა, რომ 8 მარტის შეთანხმება სრულად შეასრულოს, ასე რომ დაგველოდეთ. და ორივე ეს თემა პრინციპში გადაჯაჭვულია ერთმანეთთან, იმიტომ რომ იყო ტედ კრუზის წერილი და ასევე პარალელურად პრეზიდენტის შეწყალების აქტი. თათა ჩიკვილაძე და დღის სტუმარი მთავარი ამბების დასრულების შემდეგ განაგზობენ ჩვენს ეთერს, ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. საელჩოები, რომელთა შუამავლობითაც 8 მარტის შეთანხმება შედგა, ერთობლივ განცხადებას ავრცელებენ. მივესალმებით საქართველოს პრეზიდენტის დღევანდელ გადაწყვეტილებას გამოეყენებინა საკონსტიტუციო უფლებამოსილება ქვეყანაში პოლიტიკური პოლარიზაციის განმუხტვისა და თავისუფალი და სამართლიანი გამჭვირვალე საარჩევნო პროცესისთვის უფრო ხელსაყრელი პოლიტიკური გარემოს შესაქმნელად. ჩვენ პოლიტიკური დიალოგის ფასილიტატორებს მიგვაჩნია, რომ ეს გადაწყვეტილება ასევე არის 8 მარტის შეთანხმების შესრულებაში შეტანილი უმთავრესი წვლილი. მოუწოდებთ ყველა მხარეს სრულად განახორციელონ შეთანხმება მისი შინაარსის და სულისკვეთების დაცვით და საკუთარი როლი შეასრულონ საკონსტიტუციო ცვლილებებისა და საარჩევნო რეფორმის კანონმდებლობის წარმატებით მიღებაში, შემოდგომაზე თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩასატარებლად. ყურადღებით დავაკვირდებით 8 მარტის შეთანხმების ყველა ასპექტთან დაკავშირებულ სამომავლო წინსვლას. პოლიტიკური გაერთიანება ლელო ამერიკელი სენატორებისა და კონგრესმენების ბოლო წერილს ეხმაურება. ლელოს ლიდერები აცხადებენ, რომ წერილში მოყვანილი ფაქტები ადასტურებს იმ გარემოებას, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ხელს უწყობს უკანონო ბიზნეს საქმიანობას და ასევე მათი მმართველობის პირობებში ქვეყანაში დემოკრატია კრიზისს განიცდის და ქვეყანა აცდა დემოკრატიული განვითარების რელსებს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ლელო მოუწოდებს პროკურატურას დაუყოვნებლივ აღძრას სისხლის სამართლის საქმე მმართველი გუნდის წინააღმდეგ უკანონო სამეწარმეო საქმიანობის ბრალდებით. როგორც ლეგიტიმური ბიზნესის წინააღმდეგ ბრძოლა, ასევე აკრძალული სამეწარმეო საქმიანობა არის დანაშაული და ამ სიტყვის არა პოლიტიკური, არამედ პირდაპირ სამართლებრივი გაგებით. ლელო მოუწოდებს საქართველოს პროკურატურას დაიწყოს გამოძიება აღნიშნულ ფაქტებთან დაკავშირებით. ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ საქართველოს პროკურატურა უფლებამოსილი კი არ არის ვალდებული, რომ ესეთი გამოძიება დაიწყოს. ეს არის პირდაპირ კანონით გაწერილი ვალდებულება. გიგი უგულავასა და ირაკლი ოქრაშვილის გათავისუფლებას კი უკვე მოჰყვა საერთაშორისო გამოხმაურებები ევროპარლამენტარების მხრიდან. განცხადებებს მარინა კალიურანდი და ანა ფოტიგა ტვიტერით ავრცელებენ. მივესალმები უგულავას და ოქრაშვილის შეწყალებას, როგორც დაძაბულობის მოსახსნელად გადადგმულ კეთილსინდისიერ ნაბიჯს. მოუწოდებ ყველა მხარეს ვიმუშაოთ ერთობლივად 8 მარტის შეთანხმების შესრულებაზე, წერს მარინა კალიურანდი. ქართულ ენაზე აქვეყნებს განცხადებას ანა ფოტიგა, რომელიც წერს, რომ საქართველოს მოქალაქეები იმსახურებენ პროგრესს. ველოდები, რომ 2020 წლის არჩევნები თავისუფლად და სამართლიანად ჩატარდება, წერს ფოტიგა. ანდრეს კუბილიუსი კი გუშინდელ შეწყალებას სწორი მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯად აფასებს. ოპოზიციის ლიდერების გათავისუფლებას გამოეხმაურა ევროპარლამენტარი დემოკრატიისა და მხარდაჭერის არჩევნების კოორდინაციის ჯგუფის წევრი ვიოლა ფონ კრამონი. მისი თქმით, ამ შეწყალებამ გზა გაუხსნა უფრო დემოკრატიულ საპარლამენტო არჩევნებს ქვეყანაში.
ქართული ოცნების ხელისუფლებამ საერთაშორისო ზეწოლას ვერ გაუძლო სანქციების შიშის და ოპოზიციის კატეგორიული მოთხოვნის ფონზე. ოლიგარქის გუნდი დათმობაზე წავიდა და ირაკლი ოქრუაშვილი და გიგი უგულავა ციხიდან გამოუშვა. შეწყალების აქტი პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა მოულოდნელად გამოსცა, გვიან ღამით კი უგულავამაც და ოქრუაშვილმაც საპატიმრო დატოვეს. იმედი მინდა გამოვთქვა, რომ გიორგი რურუა ასევე მალე დატოვებს საპატიმროს, სხვა შემთხვევაში მოთხოვნა დარჩება და შესაბამისად ჩვენ არ მივიღებთ მონაწილეობას კენჭისყრაში. ქვეყანას მართავს ადამიანი, რომელიც თვითდაზიანებებს იკეთებს. ეხლა ჩემი დაჭერა მისთვის ზიანი იყო, ჩემი გამოშვებაც მისთვისაც ზიანი იყო, ხო? შესაბამისად ადამიანი, რომელიც ამდენ თვითდაზიანებებს იკეთებს, ის სახიფათოა ქვეყნისთვის და ჩვეულებრივ მოქალაქეს რას უზამს თვითონ ამდენ თვითდაზიანებას რო იკეთებს, ამიტომ არჩევნების გზით ეს ადამიანი არის, ამიტომ ეს ადამიანი არის მენტალურად საბჭოთა, გეოპოლიტიკურად რუსი, სოციალურად აღზევებული მდაბიო და პერსონალურად მატყუარა. ამიტომ არანაირი წინაპირობა არ არსებობს იმისათვის, რომ მან გააგრძელოს ქვეყნის მართვა. ძალიან მნიშვნელოვანია შეთანხმება ბოლომდე შესრულდეს და გიორგი რურუამ საპატიმრო დატოვოს. ეს შეთანხმება არ არის შეთანხმება საარჩევნო პროცესის ცვლილების შესახებ. ეს შეთანხმება არ არის შეთანხმება არჩევნების შესახებ. ეს არის შეთანხმება საქართველოში მშვიდობიანად ხელისუფლების ცვლილების შესახებ. და ყველამ კარგად გაითავისოს ეს განსაკუთრებით ხელისუფლება. მე ვაპირებ, რომ ხელი შეუწყო მაქსიმალურად ხელი შეუწყო ოპოზიციის კონსოლიდაციას, მაქსიმალურად ხელი შეუწყო იმას, რომ ოპოზიცია მოახერხოს არჩევნებზე იმ შედეგის დადება, რაც საფუძველს შეუქმნის კოალიციური მთავრობის შექმნას. გულდასაწყვეტს და არაპროპორციულს უწოდებენ ამ პრეზიდენტის შეწყალებას ქართული ოცნების ლიდერები. მართველი პარტიის წარმომადგენლები ამტკიცებენ, რომ ზურაბიშვილის გადაწყვეტილება მათთვის მოულოდნელი იყო და რომ ეს შეწყალება არ ყოფილა მათთან და პირადად ბიძინა ივანიშვილთან შეთანხმებული. ამ ორი კრიმინალის შეწყალებისას სალომე ზურაბიშვილს სავარაუდოდ კეთილშობილური მიზანი ამოძრავებდა. შესაძლოა მას რეალურად მიაჩნია, რომ ბიუჯეტის ქურდისა და პარლამენტის შენობაში შეჭრის მოსურნე რუსული სპეცსამსახურის აგენტის გათავისუფლება ამ ეტაპზე ხელს შეუწყობს პოლიტიკური და საარჩევნო გარემოს დეპოლარიზაციას. ჩემთვის ისევე როგორც ნებისმიერი მოქალაქისთვის გულდასაწყვეტი და არაპოპულარული გადაწყვეტილება იყო პრეზიდენტის მხრიდან. ეს არ ყოფილა შეთანხმების საფუძველი და ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ ვერც პარლამენტი, ვერც მთავრობა ვერ მიიღებდა გადაწყვეტილებას და შესაბამისად შეთანხმება ვერ შედგებოდა ისეთ რაღაცაზე, რომლის შესრულების შესაძლებლობა არ არსებობდა. მართლაც ეს იყო პრეზიდენტის мотиваცია, რომ მან მიიჩნია, რამდენად სწორად ეს მეორე საკითხია, მაგრამ მან მიიჩნია, რომ მიიღო პრაგმატული გადაწყვეტილება და ასე ვთქვათ, სპეკულაციური პოლიტიკური იარაღისგან განაიარაღა ეს რადიკალური ოპოზიცია, თუმცა ძალიან გულწრფელად რომ გითხრათ, აი პირადად მე ასე არ მოვიქცეოდი მის ადგილას და აქედან გამომდინარე პირადად ჩემი გადაწყვეტილება ასეთი არ იქნებოდა, მაგრამ პრეზიდენტია, ცალკე ინსტიტუტია, მისი საქმეა, მან ასეთი გადაწყვეტილება მიიღო. ჭიათურაში მცხოვრებმა პირმა მაღაროს ცვლის უფროსი დაჭრა. ამის შემდეგ კი საგამოძიებო ორგანოში მივიდა და საჩხერის პოლიციის უფროსის ცემა. ფაქტს შინაგან საქმეთა სამინისტროც ადასტურებს, უწყება მაგნეშულ შემთხვევასთან დაკავშირებით განცხადებაც გაავრცელა. ეჭვიტანილი პირი უკვე დაკავებულია, მან ჯერ მაღაროელი დაჭრა სოციალურ ნიადაგზე დაწყებული შელაპარაკების შედეგად. შემდეგ პოლიციაში მივიდა, აღიარა მისი ქმედება და სიტყვიერი დაპირისპირების შემდეგ უკვე პოლიციის უფროს გიორგი ლაბაძეს მის სამუშაო კაბინეტში აგინა და ფიზიკურად გაუსწორდა. პოლიციის უფროსის კაბინეტში პოლიციის უფროსზე მოხდა პოლიციის უფროსთან მოხდა ფიზიკური დაპირისპირება. პოლიცია, რომელიც უნდა იყოს მოსახლეობისთვის სიმშვიდის და სიწყნარის გარანტი, ესეთი ფაქტის გაჟღერება და ესეთი ფაქტის სინამდვილე ნამდვილად არ იქნება მოსახლეობისათვის სიმშვიდის საგანი ნამდვილად და სიმშვიდის საშუალებას ნამდვილად არ მისცემს მოსახლეობას. არ არის ეს ნამდვილად გასახარებელი მდგომარეობა და ჩაფიქრებული ვართ, რომ ესეთ ინციდენტს ნამდვილად არ უნდა ქონოდა ადგილი. რატო გაუწევდა პოლიციის უფროს მოქალაქე პოლიციის შენობაში? ფიზიკურად რატო სცემეს თქვენი უფროსი? თქვენი უფროსი არის ნაცემი. ალბათ საქმის კურსი ახლა მოდივარ სამსახურში.
არ მოხდარა ეგეთი ფაქტი არაფერი არ ვიცი. პოლიცია ადასტურებს და არიდობით ოფიციალურ უწყებას? ბოდიშით. არიდობით ოფიციალური უწყებისგან. არასწორი ინფორმაცია გაქვთ ბოდიშით. არასწორი ინფორმაცია გაავრცელა უწყებამ? ერთ-ერთმა თანამშრომელმა მუშამ გვირავგამყვანმა დაჭრა თავისი ცულის უფროსი, როგორც მე ვიცი. ეს ადამიანი თვითონ როგორც მე გავარკვიე, იმ მომენტისათვის არ მუშაობდა. ანუ სამუშაო პროცესი არ იყო, ავიდა, ისვენებდა სახში, ავიდა და როგორც მე მითხრეს, ისეთი კონფლიქტი რამე ხმაური არავის გაუგია, მივიდა დაჭრა. ზუსტი ახლა დეტალები არ ვიცი. სავარაუდოდ დანეთ. რამოდენიმე ჭრილობა მიაყენეო როგორც მაქვს მე ინფორმაცია. ჩემი ვარაუდი, ჩემი ახსნით, ეს არის იმიდან გამოწვეული, რომ ეს ადამიანი არ დაასახეს და მივიდა და უბრალოდ უთხრა რატო არ დამასახეს. პაციენტი შემოვიდა თვითმემართვით გუშინდილით 10 წუთები. აღენიშნებოდა 4 ჭრილობა მარჯვენა ბარზაყის, მოწმენა ბარზაყის უცლის წინა კედელზე და ზურგში ბეჭის კუთხესთან. სავარაუდოდ დანით როგორც მე დადასტურდა პაციენტი აღნიშნავდა რომ დაეცა, მაგრამ თვითონ ჭრილობის ხასიათიდან გამომდინარე ეჭვი იქნა მიტანილი, ეს დანით იყო მიყენებული, ეცნობა პოლიციას და დაადგინეს რომ მიაყენა ისევ მაღარველი. ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის 6 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გამოჯამრთელდა 26 პაციენტი. ერთი ახალი შემთხვევა გამოვლინდა სამეგრელოში პაციენტი ტრაილერის მძღოლია, რომელიც ორკვირიან თვითიზოლაციაში იმყოფებოდა, თუმცა საიზოლაციო პერიოდის ამოწურვის შემდეგ ის საქმიანობას ისე დაუბრუნდა, რომ მას ტესტირება არ ჩატარებია. მან შეასრულა გარკვეული შიდა რეისებიც, თუმცა სამუშაოზე დაბრუნების შემდეგ მას ტემპერატურა მაუწია, საბოლოო ჯამში კი COVID-19 დაუდასტურდა. სულ ქვეყანაში ამ დროისათვის კორონავირუსის 677 შემთხვევაა აღრიცხული. დაგვემატა გუშინ მხოლოდ 6 ახალი დადასტურებული შემთხვევა და დღეისთვის გვყავს 677 დადასტურებული შემთხვევა. გამოჯამრთელების რიცხვი საკმაოდ სოლიდურია, 26 პაციენტი გამოჯამრთელდა. 4-ის წყარო ცნობილია საკარანტინე სივრციდან, ანუ არსებული წყაროებიდან და 2 პაციენტის ეპიდკვლევა გრძელდება და დაგვრჩა 27 პაციენტი დადასტურებული ამ ეტაპისთვის. COVID-ით მძიმე პაციენტი გვყავს მხოლოდ 1, რომელიც მაინც ჯერჯერობით რეანიმაციულ განყოფილებაშია. ის თვითმკურნალობას მიმართავდა ოჯახში და როდესაც ჯანმრთელობის მდგომარეობა არ გაუმჯობეს და მიმართა რუხის კლინიკას. რუხის კლინიკას მიმართა 14-ში და შესაბამისად დადასტურდა იქ ეს შემთხვევა. ხომ არ ფიქრობთ, ეხანდელია ეს ვირუსი მარნეულის კლასტერიდან იყოს გამოწვეული? ჩვენ ამ ინფორმაციას ვამოწმებთ არა მხოლოდ პაციენტთან, არამედ შესაბამის სამსახურთან, ვისთანაც ჰქონდა მას შეკვეთა მიღებული, ამიტომ აი ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, არის ჩაღრმავებული ეპიდკვლევა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო კი 18 მაისიდან ყოველდღიურ სამუშაო რეჟიმს უბრუნდება. პირველ ეტაპზე აღდგება მართვისუფლების მისაღები პრაქტიკული გამოცდები. იმ მათ, ვისაც ჩაბარებული აქვს თეორიული გამოცდა, საშუალება ექნება ისარგებლოს პრაქტიკული გამოცდის სერვისით. ამასთანავე აღდგება ძველი ნიმუშების სანომრე ნიშნების შეცვლის მომსახურება, სატრანსპორტო საშუალების საბაჟო და სარეგისტრაციო მომსახურება ასევე ჩვეულ რეჟიმში გაგრძელდება. ამ ეტაპზე მომსახურების სააგენტოში დროებით არ ტარდება თეორიული გამოცდები, ასევე არ ხორციელდება ცეცხლსასროლი იარაღის რეგისტრაციასთან დაკავშირებული პროცედურები. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო 18 მაისიდან ეტაპობრივად იწყებს შეზღუდული სერვისების აღდგენას. აღდგება ყოველდღიური სამუშაო რეჟიმი. შესაძლებელი იქნება მართვისუფლების მისაღები პრაქტიკული გამოცდის ჩაბარება იმ პირებისათვის, ვისაც ჩაბარებული აქვს თეორიული გამოცდა. აგრეთვე 18 მაისიდან შესაძლებელი იქნება ძველი ნიმუშის სანომრე ნიშნების შეცვლა ახალი ნომრებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო კაცად იქცავს მთავრობის მიერ დადგენილ რეგულაციებს და მოუწოდეს მოქალაქეებს გამოცხადდეს სერვისის მისაღებად პირბადეებით.
სამთვიანი იძულებითი კარანტინის შემდეგ იტალია საზღვრებს ხსნის. მთავრობის გადაწყვეტილებით 3 ივნისიდან საერთაშორისო მოგზაურობა სრულად აღდგება. ამასთანავე ცალკეულ რეგიონებს ვირუსის აფეთქების შემთხვევაში უსაფრთხოების ზონების გამკაცრების უფლება ექნებათ. იტალია ერთ-ერთი პირველი ქვეყანა იყო, სადაც კორონავირუსმა იფეთქა და ეს ქვეყანა ამ ვირუსმა საკმაოდ მძიმედაც დააზარალა. ქვეყანაში ვირუსის 220,000-ზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა, 32,000 პაციენტი გარდაიცვალა. ეპიდემიით გამოწვეული იძულებითი შესვენების შემდეგ გერმანიაში საფეხბურთო სეზონი დღეს ოფიციალურად განახლდება. ევროპის ტოპ 5 ჩემპიონატიდან გერმანიის ბუნდესლიგა პირველია, სადაც გუნდებმა თამაშების ჩატარების უფლება მიიღეს, თუმცა მხოლოდ ცარიელი ტრიბუნების თანდასწრებით. განახლებული სეზონის ცენტრალური მატჩი სინგალიდუნა პარკზე დორტმუნდის ბორუსიასა და შალკეს შორის რურის დერბით გაიხსნება. ხვალკი ჩემპიონატში თავისი ლიდერი მიუნხენის ბაიერნი გამართავს თავის შეხვედრას. თუ როდის დაბრუნდება ჩვეულ რეჟიმში ბუნდესლიგა, მაყურებელთან ერთად ეს ჯერჯერობით კვლავაც უცნობია. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარის ეთერს დღის სტუმარი განაგრძობს. ჩვენ კი 3 საათზე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მანამდე მიმდინარე ახალი ამბების შესახებ ინფორმაციის მიღება ჩვენი ვებგვერდიდან mtavari.tv. შეგიძლიათ დროებით.